აფხაზეთის კულტურის, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა სააგენტო აფხაზეთიდან დროებით დევნილი ახალგაზრდებისთვის პროფესიული განვითარების ხელშეწყობისა და ეკონომიკური გაძლიერების მიზნით ახორციელებს პროექტს სახელწოდებით შემოქმედებითი ზაფხული. პროექტი ითვალისწინებს სპეციალიზებულ სასწავლო აქტივობებს ორი მიმართულებით, კერძოდ, კერამიკის ხელოვნების მასტერკლასი, რომელიც განკუთვნილია 18-დან 25 წლის ახალგაზრდებისთვის. ისინი პროფესიონალი კერამიკოსის ხელმძღვანელობით გაეცნობიან კერამიკული ნივთების დამზადების ძირითად ტექნიკებს და შექმნიან საკუთარ ნამუშევრებს. ქართული კალიგრაფიის მასტერკლასი განკუთვნილია 12-დან 18 წლის მოზარდებისთვის. მონაწილეები პროფესიონალი კალიგრაფის ხელმძღვანელობით შეისწავლიან ქართული კალიგრაფიის ტექნიკებს, გაიაზრებენ ხელნაწერთა ტრადიციებს და იმუშავებენ აფხაზურ კულტურასთან დაკავშირებულ თემატიკაზე. პროგრამის დასასრულს გაიმართება გამოფენა, სადაც წარმოდგენილი იქნება მასტერკლასის ფარგლებში შექმნილი ნამუშევრები. პროექტზე რეგისტრაციის გავლა შეგიძლიათ 1 ივლისის ჩათვლით. რეგისტრაციის ფორმა შეგიძლიათ იხილოთ აფხაზეთის კულტურის, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა სააგენტოს Facebook გვერდზე.